გავრცელებული ინფორმაციით, მიშამ შულდაძეზე თავდასხმის ბრალდებით ერთი პირი დააკავეს. Მანამდე Facebook მომხმარებელმა, რომელიც ქსელში ნიკოლოზ გუგეშაშვილის სახელით და გვარით არის დარეგისტრირებული, საკუთარ გვერდზე დაწერა, რომ 27 ივნისის საღამოს ფორმულას ერთ-ერთი დამფუძნებელი მიშამ შულდაძეს ცემა. Facebook ანგარიშზე, სადაც ეს აღიარებითი ჩვენება დღეს 28 ივნისს გამოქვეყნდა, საჯაროდ მხოლოდ ეს ერთი სტატუსი იძებნება. Ნიკოლოზ გუგეშაშვილმა Facebook-ზე გამოქვეყნებულ სტატუსში მონიშნა შინაგან საქმეთა სამინისტროც და განაცხადა, რომ არაპირებს მიმალვას და ძალადობის ფაქტის დამალვას. Მე ვარ ნიკოლოზ გუგეშაშვილი, გლდანელი კაცი, ოთხი შვილის მამა. Გუშინ ვიყავი ვაჟა-ფშაველაზე კარფურთან, სადაც ვცემე მიშამ შვილდაძე. Ცემის მიზეზია ის, რომ ეკლესიას მოიხსენიებს კრიმინალად და იძახის, რომ ჯვარი არის ძალადობის სიმბოლო. Აგინებს პატრიარქს, ქართველებს და იცავს მამათმავლებს. Ასევე Facebook-ით გვაგინებს მე და ჩემს მეგობრებს. ამიტომაც მოხვდა, არსად დამალვას არ ვაპირებს შინაგან საქმეთა სამინისტრო. Ნიკოლოზ გუგეშაშვილმა პოსტი გამოქვეყნებიდან მალევე წაშალა. Ნიკოლოზ გუგეშაშვილის Facebook სტატუსი თითქმის მსგავსია პარტია გირჩის ლიდერის ზურაბ გირჩი ჯაფარიძის თავდასხმის ბრალდებით დაკავებული სოსო მაისურაძის განცხადებისა, რომელიც მან ასევე Facebook-ის საშუალებით გაავრცელა. მაისურაძე გუგეშაშვილის მსგავსად მიუთითებდა, რომ არაპირებდა მიმალვას და თავდასხმის მიზეზად ზურა ჯაფარიძის შეხედულებებს ასახელებდა. Ერთ დღეში ორი თავდასხმა ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილ ადამიანებზე. Ერთ-ერთი მათგანი, ვისაც ფიზიკურად გაუსწორდნენ, ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელი მიშამ შულდაძეა, ხოლო მეორე ნაციონალური მოძრაობის სამეურნეო სამსახურის თანამშრომელი დავით ოსიყმიშვილი. Მიშამ შულდაძეს უცნობი პირი თავს გუშინ სუპერმარკეტში შესვლისას დაესხა. Როგორც მშვილდაძე იხსენებს, მას სახეში მუშტი დაარტყეს. Შემდეგ წაიქცა და სანამ წამოდგებოდა თავმდამსხმელი ფიზიკურ ანგარიშს სწორებას განაგრძობდა. Პოლიტიკური დღესასწრები გახდა ის, რომ გცემთ. Ამას გვეუბნებია რა. Ეგ არის წინა საარჩევნო დაპირება, რომ თუ ხმას არ მოგცემთ, გცემთ. Აი ეგეთი ამბავია და ეხლა რავი, თუ იმას ამის შეეშინდება, შესაძლოა ხმაც მისცეს. თუმცა მე ასეთ ხალხს ძალიან ცოტას დარწმუნებული ვარ, რომ ის რაღაცა ის რაც დაიძახეს იქ გუშინ იმის დროს, რა ქვია, ეგ იყო სპეციალურად დასავლელი ფრაზა პროპაგანდას რაღაცა ქონოდა სათქმელი, რომ აი ეს მოხდა. Თორემ არავითარი კავშირი ჯერ იმასთან, ჯერ რა ვიცი, ხა პატრიარქს ვაგინებ, არ შემიგინებია პატრიარქი. ვაგინებ დინარაძეს, კობახიძეს, რა ვიცი, ბიძინა ივანიშვილს, როცა შესაბამისად მოიქცევა ხოლმე და ასე შემდეგ, ამათ ვაგინებ. პატრიარქს მე არ მიგინებია. იმდენი კამერა და იმდენი თვითმხილველი ყავდა ამ ყველაფერს, რომ ხა შეუძლებელია, რომ მან სიმართლე დაიფაროს და აქ დაკავების გარეშე მოხდეს. ამიტომ ამ ნაწილში უფრო საფრთხეს ხედავ იმაში, როგორც მერე ხდება ხოლმე, რა, როგორც ვახოსანეა შემთხვევაში იყო, მერე უკვე სასამართლოში მსუბუქად მიდგომა და წახალისება უკვე ამ ფორმით, რომ არ დაისაჯოს შესაბამისად. ძალადობა პირველ რიგში არის კულტივირებული და წახიზებული საქართველოს ხელისუფლების მიერ და მის წარმომადგენლების მიერ, რომლებიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გამოირჩევიან ტრული რიტორიკით და ასე ვთქვათ, მადისკრედიტირებული რიტორიკით მედიის და მის წარმომადგენლების მიმართ და მათთვის მიუღებელი პირების მიმართ. ხელწერა არის ერთი ფაქტიურად და არ გამოვიცხავ ყოველ შემთხვევაში, რომ ეს ყველაფერი შესაძლოა დიდი ალბათობით ორგანიზებული იყოს თვითონ ხელისუფლების მიერ, რომლის მიზანი საბოლოო ჯამში არის საზოგადოებაში დათესოს შიში და დაანახოს საზოგადოებას, რომ ადამიანები, რომლებიც არიან მიუღებლები და რომლებიც აკრიტიკებენ ხელისუფლებას, ივლიან საზოგადოებაში რაღაც დალურჯებული თვალით. Საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 126 ძალადობის მუხლით დაიწყო. We'll be right back.